ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩვენ გავხდით ყველაზე სწრაფად მზარდი საკვები დანამატების ბრენდი მთელ მსოფლიოში და დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება, რომელიც ან 10ჯერ გააძლიერებს ჩვენს მისიას, ან სრულად ჩაგვაგდებს კრახში. ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაც არც ერთ კომპანიას აქამდე არ გაუკეთებია. ისეთ რამეს, რაც ბაზარს მთლიანად შეცვლის და დიდი კომპანიები შეგვიძულებენ ამის გამო. და ჩვენ ამას ვაკეთებთ იმ დროს, როცა ყველა სხვა კომპანია შეშინებულია და არ იცის რა გზას დაადგეს. ნედლეული ძვირდება, წარმოების ხარჯები იზრდება. უმეტესობა ბრენდებისა უკვე გაუმართლებლად მაღალ ფასებს კიდევ უფრო ზრდის. ჩვენ? არა. სხვა ბრენდები ხალხს ატყუებენ ზედმეტად ძვირადღირებული უხარისხო პროდუქტებით. ჩვენ ვცვლით თამაშის წესებს. ჩვენ ვდგამთ გაბედულ ნაბიჯებს. ჩვენ არ ვზრდით ფასებს და ამავე დროს არ ვაგდებთ ხარისხს. მხოლოდ პირველ ორ წელში 1.5 მილიონზე მეტ ადამიანს დავეხმარეთ და ახლა ვაპირებთ კიდევ უფრო ფართო მასშტაბი დავაფიქსიროთ. ისე რომ, კი, ჩვენ ან შევძრავთ მთელ ინდუსტრიას, ან გავიცდით კრახს, მაგრამ მე მჯერა ამ საქმის, რომელსაც ვაკეთებ შენ, თუ კი, დარჩი ჩვენთან, რადგან გრანდიოზული გეგმები გვაქვს და დიდი მასშტაბებით ვაპირებთ გაფართოებას. რათა უფრო მეტ ადამიანს დავეხმაროთ ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაში. ყველა ადამიანმა შეინარჩუნოს ჯანმრთელობა და ფინანსური თავისუფლება ბანკროტის გარეშე, აი ესაა ჩვენი მიზანი. დრო ახლაა, რადგან ჩვენ ვცვლით ყველაფერს. დიახ, ჩვენ ვცვლით ინდუსტრიას, ჩვენ ვცვლით ადამიანების ცხოვრებას.